პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე გოგი წულაია ქუთაისის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის დირექტორს ბადრი ვაშაკიძე სახელმწიფო ქონების არასწორად გამოყენებაში ადანაშაულებს. წულაიას განმარტებით რესურს ცენტრი ახალ შენობაში გადავიდა, თუმცა ძველი ადგილსამყოფელი ნომერ მეორე საჯარო სკოლის ნაწილი იანვრის შემდეგ ამ დრომდე არ დაუცლია. წულაია ასევე აცხადებს, რომ მას აქვს ფოტომასალა, სადაც ჩანს, რომ როგორ ეყარა წიგნები იატაკზე. გოგი წულაიამ ასევე განაცხადა, რომ ბადრი ვაშაკიძე ვიცე-პრემიერ კახაკალაძის ნათესავია და სწორედ ამ ნიშნით აფარებენ მას ხელს. ესა ფოტო იმისი, თუ რესურს ცენტრის უფროსი ბადრი ვაშაკიძე როგორ უყურადღებოდა, როგორ ექცეოდა წიგნებს და იმის სამინისტრო და მითითების შემდეგ როგორ დააწყობა და ასაწყობა, თორემ იყო მიმობნეული მეორე საშუალო სკოლის გასახდელში, ესაა ფაქტი. შემდეგ 6 თვეა უკვე გადასულია სვაშენობაში, არ მიაქვს თავისი ინვენტარი, ვერ მიაქვს და არის უნიათო და დაყრილია აგეთ და ჩაკეტილია მეორე საშუალო სკოლის შენობაშია ჩაკეტილი და სკოლა ვერ იყენებს თავის კუთვნილ შენობას. წულაია ასევე აცხადებს, რომ რესურს ცენტრის დირექტორი ბადრი ვაშაკიძე თანამშრომლებს დანით ემუქრებოდა, რის გამოც პროკურატურაში ხელწერილი აქვს დაწერილი. მინდა ჯეჯელავას მიმართო, კომპლექსში რო ეძებს მოძალადეს, მოძალადე ყავს აგერ განათლების რესურს ცენტრი, მინდა კალაძეს მიმართო, ნათესავ გასაგებია ქართველები რო ვარ და რაღაც დოზით იქნება ნეპოტიზმი, მაგრამ მანდა მაინც ჩარჩაც კი ნუაჩებ შენ სანათესავ და ცოტა ნორმალური აჩიე და ასე თუ კი ამკაცის დასაკმაო წაიყვანე იმაში გენეგეტიკის სამინისტრო ისტროში. კაცი დანით ემუქრება თავის თანამშრომლებს. დანით ემუქრება თავის თანამშრომლებს პროკურატურაში ხეწერილია, დაწერილო არ მოკლავ კაცს. რესურს ცენტრის ხელმძღვანელი ბადრი ვაშაკიძე წულაიას ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ არანაირი დანით მუქარა არ ყოფილა და წულაია მასზე ამ ფორმით ზეგავლენის მოხდენას ცდილობს. ასევე განმარტავს, რომ ის შენობა, სადაც რესურს ცენტრი იყო განთავსებული, ავარიულია და სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველია. იქ დატოებული ინვენტარი იქ მიმდინარეობს დაარქივება იმ დოკუმენტებისა, რომელიც ჩვენ გვქონდა და ამ დაარქივების შემდეგ არქივი წავა მაშინ რა ქვია ცენტრალურ არქივში და დანარჩენი დოკუმენტები განადგურდება, რომელიც არ არის საჭირო. მანამდე ეს იქნება იქ, თუმცა ეს ჩვენი დატოებული დოკუმენტები არ უშლის ხელს იმ სკოლას, არაფერში არ უშლის ხელს, იმიტომ რომ სკოლას რა ჭირდება ფართი დღემდე აქვს ნორმალური ფართი. იმ შენობაში მეცადინეობის ჩატარება არ შეიძლება, სადაც რესურს ცენტრი იყო, იმიტომ რომ იატაკი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, შეიძლება ადამიანი ჩავარდეს. სისულელია ეგ, რას ისი დანით ვემუქრებოთ, თანამშრომლებს ასლაბარებთ. თქვილია ეს. არაფერი არ არის პროკურატურაში აღძრული. პროკურატურაში აღძრული არის საქმე თანამშრომელზე, რომელსაც ხარბის საფუთები ქონდა წარდგენილი მაშინ საფინანსო ორგანიზაციაში. ეს არის რაღაც ორგანიზებული, ვიყო შეზღუდული ჩემს უფლებებში, იმ სავალდებულო ქმედებებში, რაც მე უნდა გავაკეთო და ამაში შევიზღუდო. რადიო ძველი ქალაქი დაინტერესდა, ნამდვილად არის თუ არა პროკურატურაში საჩივარი ბადრი ვაშაკიძის წინააღმდეგ შეტანილი. პროკურატურაში აცხადებენ, რომ ბადრი ვაშაკიძის სახელზე არანაირი საჩივარი არ ფიქსირდება. ვერ ვნახეთ ესეთ სახელით დაგვარი და სამწუხაროდ ვერ გიპასუხეთ ამაზე. ჩვენთან ყოველ შემთხვევაში არ არის ბედნიერების მეკამა და არ არის აბსოლუტურად არაფერი. ამ კაცის წინააღმდეგ ესე ვერ მოძებნეს, თუ რომელიმე სხვა საქმეში ფიგურირებს სახელით დაგვარი ამ დროისთვის ქუთაისის საგანმანათლებლო რესურს ცენტრი წერეთლის 21-ში მდებარეობს და როგორც რესურს ცენტრის ხელმძღვანელის საუბრიდან ჩანს, იგი ნომერ მეორე საჯარო სკოლის შენობაში არსებული ინვენტარის დაცლას ჯერჯერობით არ გეგმავს.